COVID-19-ის პირველი ტალღის შემდეგ მოსახლეობის მხრიდან ახალი კორონავირუსის პრევენციისთვის აუცილებელი რეგულაციების დაცვა სულ უფრო და უფრო ნაკლებად პოპულარული ხდება. ამის შედეგი კი ისაა, რომ სავაჭრო ობიექტებსა თუ ტრანსპორტებში მოქალაქეების პირბადის და სოციალური დისტანციის გარეშე გადაადგილების უამრავი მაგალითის მომსწრე ყოველდღიურ რეჟიმში თავადვე ხდებით. განსაკუთრებით რთული ვითარებაა სატრანსპორტო საშუალებებში, ეგრეთ წოდებულ სამარშრუტო მიკროავტობუსებში, სადაც საღამოს საათებში ხშირ შემთხვევაში პირბადის გარეშე ფეხზე მდგარ მგზავრებს არათუ სოციალური დისტანციის წონასწორობის დაცვაც კი უჭირთ. მიკროავტობუსების მძღოლების ნაწილი პრობლემის არსებობა საერთოდ არ გამორიცხავს და აცხადებს, რომ COVID-19 საერთოდ არ არსებობს. ნაწილი კი ირწმუნება, რომ ყველა საჭირო რეგულაციის დაცვა მათი მხრიდან მკაცრად კონტროლდება. პირბადე უნდა გეკეთოსო, მაგრამ ძალიან ძვირია და ვერ ვიკეთებ. ყველა 45 წუთში ერთხელ ვერ აუცილებ კაცის გეუბნებად, ახლა რაღაც ხოს მე. რო გამოგზავნა 16 კაპიკიანი რო არ ნახევარი გახდა. დიდი აბაი იცვალე ყოველ ერთ საათში ერთხელ. შეიცვლი 70. შენ შეიძლება შეიცვლი გაძლევენ, ჩვენ არავინ არ გვაძლევს უფრო. 45 წუთიდან გეკეთებს ეგ. შენ ნასუთხი შეუკარაბრებს. შენ უფრო ფიტვები თავადდები ახლა. და კორონა არ არის საჭირო, არა, ენა. კორონა შეიძლება არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ არის საჭირო. ალმალებ და დაიბადე. არა, ეს არის მაგათ მაფია. ისი კორონა რა. საქართველოს დაგირახია. ორი გავჭყილი და უკან აპაკერაში გები და ორი კი დამჭა. უმეტესობა სადუკეთია. მარშუტკებში. მარშუტკაში მე ყველას ვაკეთებინებ პირბადეს. და ყველას უკეთია. უკეთია, მაგრამ თუ არ დაარჩავს ხო? რაც შეეხება თავად მგზავრებს, მათი ნაწილი მძღოლების მსგავსად ფიქრობს, რომ პირბადის ტარება და სოციალური დისტანციის დაცვა საჭირო არ არის. ნაწილი კი ამბობს, რომ ახალი კორონავირუსისგან თავდაცვის ერთადერთი საშუალებაა სწორედ მთავრობის მიერ დაწესებული რეგულაციების შესრულება. უკეთია და ვინც ხდებიან, რა ვიცი, უკეთია. უნდა გვეკეთოს, როგორ არ უნდა გვეკეთოს, რასაც ამბობ, უნდა გვეკეთოს, მაგრამ ვერ არ უნდა გეკეთოს. ხო, აი, გაიჭუჭყა და გადავაგდე, დამივარდა დაბლაძის და გადავაგდე. ანუ ეხლა არ უნდა გეკეთოს. ეხლა უნდა მეკეთოს, უნდა მეკეთოს, მაგრამ არ მეკეთე. ჯერ ჩემი დანაშაული. ჩემი აზრით საჭირო არ, რადგან თავი უნდა დავიცვათ ყველამ, რადგან არის საშიშროება. ხედავთ ქვეყანაში რაც ხდება მსოფლიოში. რა ვიცი, თითქმის ყველას უკეთია, მაგრამ ბევრს არ უკეთია და ჯობია რომ გაიგეთონ. ზოგს ვარ უკეთია და არაფერიც არ ჭირს და რა ვიცი. მე მგონი არ არის საჭირო მე ესეთ. და თქვენ რას ხედავთ მგზავრობის დროს, რამდენად უკეთია და რამდენად არა? რა ვიცი, მე მაგალითად მიკეთია, როგორც წესია, ისე ვიქცევი, როგორც არა, ზოგს არ უკეთია და ამი თუ კანონია, ყველასთვის კანონი უნდა იყოს. ფირმა ნიკოს დამფუძნებელი ნიკოლოს ჭინჭარაშვილი, რომელიც აღნიშნული სატრანსპორტო საშუალებების სამარშრუტო ხაზის მფლობელია, აცხადებს, რომ ძღოლს უფლება აქვს მგზავრს მიკროავტობუსის გადაადგილების შესაძლებლობა არ მისცეს. იმ შემთხვევაში თუ მომხმარებელი პირბადის გარეშე იქნება, თუმცა რამდენად იყენებენ ძღოლები ამ უფლებას, ან ზოგადად რამდენად აქცევენ ყურადღებას არსებული რეგულაციების დაცვას, ამ კითხვაზე ჭინჭარაშვილს ასეთი პასუხი აქვს. ამ ეტაპზე არსებული რეგულაციების მიხედვით ჩვენ გადამზიდავ კომპანიებს ამ შემთხვევაში დაუშვათ ძღოლს, რომელიც უშუალოდ კონტაქტებს მგზავრებთან დავალებული აქვს აკონტროლოს პირბადის ქონა და შედები დაგვარა დისტანციის დაცვა. რა თქმა უნდა, აქ შედის ასევე ნარი დამუშავება იმ ადგილების, სადაც უხდებათ შეხება მგზავრებს. რა თქმა უნდა, არის კატეგორია, რომელიც პროტესტ გამოთქვას იმის გამო, რომ პირბადეს ვთხოვთ, მაგრამ არსებული რეგულაციით თუ პირბადეს არ გაიკეთებს, ხოლმე უფლება აქვს გააჩეროს მანქანა და საერთოდ არ დაძრას ადგილიდან, ან არ ამოუშვას ავტობუსში. მძღოლს არ აქვს იმის უფლება, რომ დაუშვათ ან ჩამოაგდოს მგზავრი, ან აიძულოს. შეიძლება არაუშავს და არ დაძრას ავტობუსი, მაგრამ მოძრაობის დროს თუ ჩამოიღებს არასწორად გაიკეთეს პირბადე, შენისას აძლევენ ან მანქანას აჩერებენ. ჩვენ სხვა არაფერი არ შევჩენ, ამას ვერ მოვაწეს რიგებთ. სატრანსპორტო საშუალებებში არსებული რთული მდგომარეობის და მოსალოდნელი საფრთხის შესახებ, რასაც ყოველდღიურად მზარდი COVID სტატისტიკაც ამყარებს, ეპიდემიოლოგებიც აქტიურად გვაფრთხილებენ, თუმცა სურათი ჯერჯერობით არ იცვლება და პრობლემა ისევ პრობლემად რჩება.